ჩიპოლინოს ეტლი, ველოსიპედი, ველოეტლი, საწოლმანეჟი, სკუტერი, მანქანა. ჩემი პატარა მეგობრებისთვის საუკეთესო არჩევანია. იკითხეთ ავერსის აფთიაქებში. ნახე რა ლამაზია ცაში, ღრუბლები რომ ქანაობს ქარში. ნახე რა საოცარი ზღვა და მთა და მდელოა. ნახე რა ბუნებაა ჩვენთან, შენც აქ ცხოვრობ მეგობრებთან ერთად. ეს ხომ ჩემი და შენი ჩვენი საქართველოა. შემოდგომას კახეთში ხვდები, მხარზე ხელებს მოქვევენ ვენახები, ჩურჩხელების გემრიელ ზღვაში გადაეშვები. ზაფხულში კი ბათუმში ტკბები, ზღვაში ჭყუმპალაობ და ირუჯები, სოხუმისკენ მიემგზავრები, მიგაცილებენ დელფინები. გამარჯობა, მოგესალმებით ყველას. ვისაც უყვარს ჟოზე, ვისაც უყვარს გიტარა და ვისაც უნდა რომ ეს ორი კომპონენტი გააერთიანოს და ჟოზე სიმღერები გიტარაზე დაუკრას. ჩნდება კითხვა, როგორ? როგორ დაუკრათ ჟოზე სიმღერა გიტარაზე, მაგალითად კონკრეტულად ეს სიმღერა. სიმღერა საქართველოზე. ამას აგიხსნით მე ვარ მიშა ცინცაძე, ადამიანი, რომელიც ხანდახან მწერ ჟოზეს სიმღერებს. მოკლედ დავიწყოთ. სიმღერა საქართველოზე, როგორ დავუკრათ გიტარაზე. დავიწყოთ მისამღერით. სხვათა შორის ეს სიმღერა მისამღერით იწყება და მერე მიდის კუპლეტი. აი ესეთი წყობა აქვს. პირველი არის G, ანუ სოლ მაჟორი. ნახე რა ლამაზია ცაში. მერე გადადის ლა მინორზე. ღრუბლები რომ ქანაობს ქარში. მერე დო მაჟორი. ნახე რა საოცარი ზღვა და ზღვაზე უკვე რე მაჟორზე გადავდივართ. მთა და მდელოა, ისევ ვბრუნდებით სოლ მაჟორზე და გადასვლა დო მაჟორი, რე მაჟორი. ისევ დო მაჟორი, რე მაჟორი და ვაგრძელებთ. ნახე რა ბუნებაა ჩვენთან, სოლ მაჟორი. შენც აქ ცხოვრობ მეგობრებთან ერთად, დო მაჟორი. ეს ხომ ჩემი და შენი, აქ უკვე ლა მინორი. ეს ხომ ჩემი და შენი, ჩვენი რე მაჟორი, საქართველოა. ისევ G, ანუ სოლ მაჟორი. ეს არის მისამღერი. გადავიდეთ კუპლეტზე. შემოდგომას კახეთში ხვდები, ანუ უყურე ლა მინორი, რე მაჟორი. შემოდგომას კახეთში ხვდები, შემდეგ ისევ სოლ მაჟორი. მხარზე ხელებს მოქვევენ ვენახები, მი მინორი, ჩურჩხელების გემრიელ ლა მინორი, ზღვაში რე მაჟორი, გადაეშვები, სოლ მაჟორი, მი მინორი. ზაფხულში კი ბათუმში ტკბები, ლა მინორი, რე მაჟორი, ისევ სოლ მაჟორი. ზღვაში ჭყუმპალაობ და ირუჯები, მი მინორი, სოხუმისკენ მიემგზავრები, ლა მინორი, მიგაცილებენ დელფინები. აი უყურეთ რე მაჟორი, 1 2 3 ლადით ქვემოთ თუ ჩამოვიტანთ, აი ესეთი რამ გამოგივართ. მიგაცილებენ დელფინები. უკეთესად თუ იმღერებთ ამ ფრაზას, უკეთესია და ისევ ეს ეს არ უნდა დაგავიწყდეთ, იმიტომ რომ ეს არის ამ სიმღერის ხიბლი. მოკლედ, ეხლა მარჯვენა ხელზე გადავიდეთ. მარჯვენა ხელი შეგიძლიათ ორნაირად დაუკრათ. აი ასე დაახლოებით. ნახე რა ლამაზია ცაში, ღრუბლები რომ ქანაობს ქარში. მაგრამ შეგიძლიათ დაუკრათ ასეც, ნახეთ. ნახე რა ლამაზია ცაში, ღრუბლები რომ ქანაობს ქარში. ნახე რა საოცარი ზღვა და მთა და მდელოა. ანუ უფრო რიტმულად, მაგრამ ყველაზე კარგი იქნება თუ რიტმულად დაუკრავთ მისამღერს და აი ესე. დაუკრავთ უკვე კუპლეტებს, ანუ კუპლეტი და მისამღერი უკვე გამორჩეული იქნება ერთმანეთისგან. მოკლედ, სულ ეს იყო, აი ასე უნდა დაუკრათ ჟოზეს სიმღერა საქართველოზე. მე ვარ მიშა ცინცაძე, დიდი მადლობა რომ გიყვართ ჟოზე და გახსოვდეთ, ჟოზე თქვენი მეგობარია..